სანამ მეპირში სული მიდგას, მე პირადად რუსეთის დროშით საქართველოში, ოკუპანტი რუსეთის დროშით საქართველოში, თბილისში ვერავინ ვერ დადგება. ჩემსავით ვინც ფიქრობს ძალიან ბევრია. ერთი უბედურება რაც დაგუმართეს რუსებმა და მეორე უბედურება ის არის რომ მცირე რასაკვირველია, ძალიან მცირე ნაწილი, მაგრამ ისე გარყვნეს, გარკვეული რაოდენობა მცირე, რომ იმისიც არ ცხვენიათ, რომ საქართველოში, თბილისში, დღისით, ბზისით ამ დამპყრობელი პირსისხლიანი იმპერიის ყოფილ საელჩოს წინ დადგნენ, აღმართონ რუსეთის დროშები და იზახონ, რომ ყირიმი არის რუსეთის. თუ ყირიმი რუსეთის არის, ასეთივე ლოგიკით აფხაზეთი და სამაჩაბლო შიდა ქართლის არის რუსეთის. აი ამას თუ ესენი ეთანხმებიან, მოდით ჩავსვათ შვიდობიანად მატარებელში და გავუშვათ დედა რუსეთში. და ჩემის მადლობა ღმერთს არა ნათესავის, მაგრამ სამარცხვინო მოგვარის სერგო ორჯონიკიძის სულიერი მემკვიდრეები წაბრძანდნენ და იყვირონ რომ ყირიმი არის რუსეთი თავიანთ მშობლიურ მოსკოვში ლუბიანკას წინ. ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ ჩვენი ბიჭების გვამები აგვისტოს პაპანაკებაში, აფხაზეთის ომში 9 აპრილს 21 წელს 200 წელია საქართველოს წამება მიმდინარეობს. არ დაუშვებთ ჩვენ და მე პირადად როგორც ერთ-ერთი რიგითი ადამიანი და საჩემი ქვეყნის შვილი, ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ სერგო ორჯონიკიძეების შთამომავლებმა ოდესმე იფიქრონ, რომ მათ საქართველოში აი ეს თავისი ბინძური იდეოლოგია ოდესმე გაუვათ, ან ოდესმე ვინმე მათ აწი მოусმეს. სამარცხვინოა, ყირიმი არის უკრაინა, აფხაზეთი და სამაჩაბლო არის საქართველო. გაუმარჯოს თავისუფლებას, გაუმარჯოს საქართველოს, სლავა უკრაინე, გეროям სლავა. Мы победим, ჩვენ გავიმარჯვებთ ერთად. უკრაინელები, ქართველები, სომხები, აზერბაიჯანელები, ყველა თავისუფლების მოყვარე ხალხი, ყველა ვისაც აქვს სინდისი და ნება იმისა, რომ ელემენტალური თავმოყარეობაა, რომ სახში რომ შემოგივარდება ნაძირალა, გაგიუპატიურებს მეუღლეს, დაგიხოცავს შვილებს და მე იმას ესე იგი შენ იმისი ფოტოები გამოკიდო სახში. აი ეგ არის რა, ფაქტიურად ეს არის. ჩვენ ვიბრძვით არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის, არამედ ზოგადად ბოროტების წინააღმდეგ, რომელიც არის განხორციელებული რუსეთი, რომელსაც ასახიერებს პუტინის რუსეთი და ჩვენ არავითარ შემთხვევაში არაფერი არ გვაქვს რუსი ადამიანების საწინააღმდეგო, იმ რუსი ადამიანების საწინააღმდეგო, ვისაც ასევე შერჩენია სინდისი და არ არის დაავადებული იმპერიული სენით, გუშინ მოგეხსენებათ 50000 კაცი გამოვიდა მოსკოვში უკრაინის ანექსიის, ყირიმის ოკუპაციის წინააღმდეგ. ასეთ ადამიანებთან ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს, რა ეროვნებისაც არ უნდა იყვნენ, რადგანაც ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ ბოროტებას და სიკეთეს არ გააჩნია ეროვნება. აქ წყალგამყოფი გადის მხოლოდ სინდისზე და თავმოყარეობაზე. მინდა გისურვოთ ძალიან მალე პუტინის რუსეთის დასასრულის ხილვა. ეს პროცესი უკვე დაიწყო.